ჩვენ ამ საკითხზე ვაგრძელებთ საუბარს ბუნებრივია პრემიერისა და რეგიონული მთავრობების წარმომადგენლების შეხვედრაზე და გვერდება პირდაპირ ეთერში ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე თენგი შერგელაშვილი, რომელიც გვეტყვის თუ რა პროექტები განხორციელდა რეგიონულ მთავრობებთან თანამშრომლობის ფორმატში საღამშვიდობის. ბატონ თენგი, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. კითხვა პრაქტიკულად მე უკვე დავსვი, თქვენგან ველოდები პასუხს. რეგიონულ მთავრობებთან თანამშრომლობით პროექტები, რომელიც შეგვიძლია ჩვენ უკვე დავასახელოთ. Mă mi-a ogesalmot, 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 mă mi-a am proiectebis nușca uke teli și să vom avea metodologii și să vom avea tot ce trebuie, să vom avea tot ce trebuie, dar am beuri proiecte. Dar atât pe proiecte, biciul de concret ca să gădăm. Rasa cu rasa cu de proiecte gama i da finanțe, ba regiun și gasa cu cele proiecte bispondidal. Es didi nați le-a cădem modul de gzevis infrastructura, este cu alomarageba, este cu saniagul sistem, este cu ბავშვო ბაღები. Მე მინდა გითხრათ, რომ მაგალითად რაც ბოლო ორი წლის განმავლობაში საქართველოში საბავშვო ბაღი აშენდა, გარემონტდა და რეაბილიტაცია ჩაუტარდა, ამ მოცულობის სამუშაო მაგალითად საბავშვო ბაღებთან მიმართებაში არ შეტანებულა მთელი 20 წლის განმავლობაში. 100-ზე მეტი ახალი ბაღი აშენდა, საბავშვო ბაღი და რეაბილიტაცია ჩაუტარდა, ხოლო რემონტი ჩაუტარდა 500-ზე მეტ საბავშვო ბაღს. მინდა გითხრათ, რომ ძალიან დიდი მოცულობის სახსრები ხარჯება აგრეთვე სოფლა წყალმარაგების გასაუმჯობესებაში. Ეს არის ერთ-ერთი ფოკუსი ამ პროექტებისა და შესაბამისად მე შემიძლია გითხრათ, რომ ძალიან მეურ ადგილას საერთოდ ეს სისტემა არ არსებობდა, იქნა მოგვარებული. ჩაშანი იყო დაახლოებით პროექტების რაოდენობა 900-მდე, წელს უკვე განსაზღვრულია 600-მდე პროექტის დაფინანსება ამ ეტაპზე. ჩვენ შეგვიძლია, კი ბატონ, ჩვენ შეგვიძლია იმისაც, რომ აყურებელს ზოგადი სურათი შექმნას, თუ რამდენად მასშტაბურია ეს პროექტები საერთო ჯამში. Რა თანხაზე არის საუბარი და აქვე უნდა გკითხოთ რეალურად ამ პროექტების განხორციელებას რატო დაიმუქრა საფრთხე ან რატომ გაჭიანურდა, რაზეც დღეს ბუნებრივია იყო პრემიერთან შეხვედრის დროს საუბარი. Მე მინდა გითხრათ, რომ მთლიანად რეგიონში განსახორციელებული პროექტების ფონდიდან ბიუჯეტში გათვალისწინებული იყო გასულ წელს 250 მილიონის ფარგლებში, წელსაც დაახლოებით 250 მილიონი პლუს 50 მილიონი სოფლის ხარდაჭერის პროგრამა, თუმცა აქედან გარკვეული სახსრები მიდის სტიქიების ლიკვიდაციაზე და სამწუხაროდ ჩვენი ბუნებრივი პირობების გამო ხშირად 50 მილიონის ფარგლებში არის ხოლმე. ამიტომ გასულ წელს თანხები გამოიყო და დაახლოებით 150 მილიონის ფარგლებში წელს დაგეგმილია დაახლოებით 20-25 მილიონით უფრო მეტი სახსრების გამოყოფა უშუალოდ პროექტებზე. აქ არ შედის სტიქიები. ამას ემატება 50 მილიონი შაშანას და წელსაც უკვე სოფლის ხარდაჭერის პროგრამას. რაც შეეხება შეფარდებებს, მე ვფიქრობ, რომ როგორც ყოველთვის ჩვენს მედიის საშუალებს ჩვევიათ ხოლმე გაზვიადება, აქ რაიმე კატასტროფულ პრობლემებზე არ არის საუბარი. შეიძლება ითქვას, რომ ყოველწლიურად, მაგალითად გასულ წელს გაცილებით უკეთესი სურათი იყო ამ პროექტების შესრულების კუთხით, ვიდრე 2003 წელს. წელს ეხლა დაიწყო ესერი და ეხლა მიდის საპროექტო სამუშაოები. გასაკვირია, ცალკეული პროექტები, როდესაც საუბარია 900 პროექტზე, მაგალითად რეგიონში განსახორციელებული პროექტების ფონდში და გავიგეთ, რომ შვიდიათას პროექტზე სოფლის ხარდაჭერის პროგრამაში რაღაც ცალკეულ პროექტებს ექცევა ხარვეზები და არსებობს ხარვეზები, რომ არსებობს თქვენ სადასტურებს, რატომ ხაც მედიას ბრალდება ხოლმე მაინც და მაინც სურათის გამწვავება. პრობლემები რომ არ ყოფილიყო, ალბათ პრემიერი არც შეკრებდა მერებს, გუბერნატორებს და გამგებლებს, თქოს ალბათ დამეთანხმებით იმედია. მე მაინტერესებს, რომელმა რეგიონმა კონკრეტულად ვერ მოახერხა თანხების არწესება და რა იყო ამის მიზეზი. Ara, mesorat magazinul sau unul, parcă vrem o afară de iarăși sau bari, iar care sau bari, vom arse o bari municipalitate, vrem o lepiză, și asul este 80%, tot cum zate cu 80%, tot cum zate cu 80%. Sulat vin vrem o afară, iar câte municipalitate, iar arse o bari, care sau bari, este de municipalitate, vrem o lepiză, și asul este mai cine vrem, merg o samotite, samozdat procente. Amaze sau bari, mai ra, es samotite, samozdat procente, dar nu mai trebuie să-ți scrie, dar se va mi se da sabuteba, imitorul, ac, es procentul
ეროვნული მაჩვენებლები ითვლება ვთქვათ 2014 წლის განმავლობაში, თუმცა ძალიან ბევრი სახსრები უკვე 2015 წლის დასაწყისში გადაირიცხა და გადარიცხვის პროცესში. ასე რომ შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში უბრალოდ შეიქმნა პრობლემები კომპანიებს, და თქვენს რო მუნიციპალიტეტები მუშაობენ სახელმწიფო შეწყვეტების შესახებ კანონმდებლობით, შესაბამისად არსებობს გარკვეული პროცედურები, თუნდაც კომპანიას უცხო პრობლემები ეთმება, მუნიციპალიტეტს არსებულება იმავე დღეს ადგეს და თქვა ამ კომპანიასა გაწყვეტოს ხელშეკრულება, რომ კომპანია შეიძლება წავიდეს სამხედრო შესამართლოში, ამიტომ შესაბამისად არსებობს მექანიზმები, პროცედურები, რომელიც დროს მოითხოვს. კარგი, ბატონ თენგიზ, ჩვენ საუბრის დასასრულს პრემიერმა გადაწყვეტა პირადად და მორიგეობით ჩამოვაროს ყველა რეგიონს და პირადად გაეცნოს ადგილზე არსებულ ვითარებას. რატომ? არ არსებობს სწორი კომუნიკაცია, მასთან აქვს სათანადო ინფორმაცია, თუ მაინც გადაწყვეტა, რომ პირადად და უშუალოდ უნდა ჩავიდეს ადგილზე. რატომ მიიღოს გადაწყვეტება თქვენი აზრით? მე ვესწრებოდი ამ შეხვედრას და საუბარი იყო სხვა რამეზე. საუბარი იყო იმაზე, რომ ეხლა შემუშავდა თითოეულ რეგიონში ბიზნესის მიმართულებით პრიორიტეტული განვითარების გეგმები და ამ გეგმების პრეზენტაცია უნდა მოხდეს საერთაშორისო რეგიონებში, რომელშიც მიიღოს უშუალოდ პრემიერი მონაწილეობა. აქ არ არის მხოლოდ პრობლემების შესწავლაზე საუბარი, საუბარი არის კონკრეტული ინიციატივების პრეზენტაციაზე რეგიონებში. მხოლოდ შესაბამისად შედგება გრაფიკი და ამის შეხვედრით ეს ჩატარდება, ასე რომ ეს არ არის უშუალოდ დაკავშირებული. გასაკვირია ქვეყანა ეკონომიკური ფონი რო უკეთესი იყოს და უმჯობესი იყოს, ეს დაკავშირებულია იმასთან, რომ რეგიონებში იყოს უკეთესი მდგომარეობა, რეგიონებში ეკონომიკური აქტიურობა გასაძლიერებელია და ამ კუთხით მთავრობისთვის, პრემიერისთვის ეს არის პრიორიტეტი და ამის ნაწილია ის, რომ უშუალოდ იყოს ჩართული პრემიერი ამ ინიციატივაში. მადლობა. მადლობთ ბატონ თენგიზ შერგელაშვილი, ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე იყო ჩვენი სტუმარი.